ჩვენ ვამბობთ, რომ სულიწმინდასთან შესახვედრად მოვდივართ. მაგრამ არის კი ეს ესე? სათანადო პატივს მივაგებთ კი სულიწმინდას? ესაია წინასწარმეტყველი იყო, მაგრამ როცა ისიც თანდასწრებაში ღმერთთან მივიდა, მოუკვდებიო ეხლა, იმიტომ ბაგეუწმინდური კაცი ვარ. ცი თუ სულიწმინდაა ჩვენში, ის ნათელია, ის სინათლეა, ის ჩვენს ცოდვებს, ლაქებს, რაღაცებს, რაც ჩვენ გადმონაშთი, ყველაფერი სააშკარაოზე გადმოგვაქვს და ჩვენ გვეშინია, რომ ესენი ჩვენში არ დარჩეს. მაგრამ თუ ამას ვერ ვამჩნევთ ჩვენ თავში, ჩვენს ხასიათებში, მაშინ უნდა დავფიქრდეთ. არის ჩვენში სულიწმინდა? გვაქვს მასთან ურთიერთობა? თუ ეკლესიაში მოვდივართ იმიტომ, რომ ერთმანეთს შევხვდეთ, რაღაც ინფორმაციები გაუზიაროთ, ჩვენ ღმერთთან ურთიერთობა უნდა ვისწავლოთ თითოეულ ჩვენთაგან.